ვაგრძელებთ დაპირებული რეპორტაჟით, რომელშიც გავიცნობთ გიორგი აბრამიშვილს, ქართველ რეინჯერს, რომელიც გახდა მსოფლიოს 10 რეინჯერთა შორის, 10 საუკეთესო რეინჯერთა შორის დასახელდა და მას გადაეცა სპეციალური პრიზი დაცული ტერიტორიების მსოფლიო კომისიის მიერ საერთაშორისო რეინჯერთა ჯილდოს მფლობელია. თავად გიორგი უკვე 17 წელია ბაწარა-ბაბანეურის დაცულ ტერიტორიაზე მუშაობს და სწორედ იქ ჩავიდა ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ჯანელიძე, რათა გადაეღო რეპორტაჟი, მისთვის მიელოცა ეს გამარჯობა და ჩვენთვისაც გაერეზიანებინა მისი პორტრეტი და მისი გაცნობა. ერთად გავიცნოთ გიორგი აბრამიშვილი, ქართველი რეინჯერი. ქალაქში ცხოვრობთ? არა. ვერ გავძლებ. აი აქ ადამიანი რო გაივლის, ნახავს ამ ყველაფერს. ამ სუფთა ჰაერს რო ჩაისუნთქავ, ძნელია უკვე მე. წელია რაც ტყის მცველია, მცველია ცხოველების, ათასწლოვანი ხეების. ათობით კილომეტრს გადის ხოლმე ამ ტერიტორიაზე და ბილიკებს კვალავს. უფროსი რეინჯერის გიორგი აბრამიშვილის განკარგულებაშია ბაწარა-ბაბანეურის ნაკრძალი, რომელიც 3036 ჰექტარზეა შემოსაზღვრული. სახიფათო არ არის ეს თქვენი საქმიანობა? სახიფათო კი, როგორ არ არის? მითუმეტეს ზამთარში მგლების მიმართ არის ძალიან მეტი სიფრთხილე. მაგიტო ყველანაირად ვცდილობთ, რომ ჩვენი მარშრუტები რაც აგვაქვს, იმ მარშრუტებზე ვიაროთ და არანაირად არ დავარღვიოთ იმათი მყუდროება, სადაც ისინი ბუნაგობენ. მყუდროება ჭირდებათ სხვა ცხოველებსაც. რეინჯერები, ანუ ბუნების მცველები ამ ნაკრძალში ხშირად ხვდებიან დათვებს, ფოცხვერებს. აქვეყავთ 4 შველიც. და თუ ხელსაყრელი მომენტია, მათ კადრზე აღბეჭდვასაც ახერხებენ. ცხოველებთან ერთად თანაცხოვრებას სწავლობენ, სწავლობენ მათი ცხოვრების წესს და ყველაფერს აკეთებენ, რომ ტყემ თავისი ბინადრებით ველური გარემო შეინარჩუნოს და წესრიგი ბრაკონიერებმა არ დაარღვიონ. ჩანდა, რომ დედა დათვი იწვა მუცელზე და ბელები კიდე ზურგზე ესხდნენ და თამაშობდნენ. პატარები იყვნენ ეგეთი მუშტისტოლები რა და ნელ-ნელა შემოტრიალდა ჩვენსკენ და დაგვაფიქსირა, რომ ჩვენ ავართ იქ, ადამიანები ვართ. შემდეგ დავემშვიდობეთ, რომ ჩვენ არაფერს არ გერჩით, ნუ გეშინია და გავაგრძელეთ გზა, იმიტომ რომ ის ბუნაკთან იწვა. პირისპირად შევხედრი ვარ და მარტო იმას უყურებდი, რომ კიდე ბელები ხო არ აყავს, რომ როგორც ჩუმად მივედი, მივიპარე, ისე ჩუმად უნდა გამოპარულიყავ იქიდან და რო დავწმუნდი, რომ მარტო იყო არა, დაუსტვინე. მაშინე წამოყო თავი და იყურებ აგერ. მეორედ რო დაუსტვინე, უკვე ჩემკე შემოტრიალდა. ხო და ნელა-ნელა დაიწყო შეტრიალება. იქ იდგენ, მე უკვე მივხვდი, რომ ეს გასაქცევად ემზადებოდა. და რო გაიქცა რა, მესამე დასტვენა უკვე სიხარულისა იყო რა, რომ ის ჩემკე აღარ წამოვიდოდა. ჩვენ იმათ წესებს არ ვარღვევთ და ისინი კიდე ჩვენ არ გვერჩიან და დანარჩენი რა ვიცი. აი ნადირმა იცის, ეს ადამიანის ის ერთხელ გაიარა, ორჯერ გაიარა, სამჯერ გაიარა, უკვე იცის იმა, რომ მე იმას არ ვერჩი. პირიქითი მე მისი დამცველი ვარ. ბაწარა-ბაბანეურის ნაკრძალი ლეგენდებით და ზეპირსიტყვიერად გადმოცემული ამბებითაც არის საინტერესო. გიორგი აბრამიშვილი გვიყვება, რომ აქ ყველაზე გამორჩეული, რასაც რეინჯერთა განსაკუთრებული მზრუნველობა და მოვლა ჭირდება, ხე უთხოვარაა, რომლის სახელიც თამარ მეფის სახელს უკავშირდება. როდესაც დედოფალს ხეების მოჭრა და მისი მასალად გამოყენება სთხოვეს, მას მსურველები უარით გაუსტუმრებია. ამიტომ შეარქვეს უთხოვარი, რომ უთხოვო ამ ხის მოჭრასო რა, ნუ რავინო. მოსახლეობას უკვე ჩაუჯდა გონებაში, რომ ეს იყო დაწყევლილი ხე, ამას თუ მოჭრიდი, რაღაცა დაემართებოდა მის ოჯახს და ამიტომ იქიდან გადმოცემით მოვიდა ჩვენამდე და ეხლა შეიძლება ის რწმენა აღარ არის, რაც ადრე იყო, მაგრამ სამაგეროთ მიდგომარი ადამიანური, რომ არ უნდა მოიჭრას. ყველაზე ასაკიანი უთხოვარი არის 1500 წლის, რომელსაც ეძახიან პატრიარქს. მისი გარშემოწერილობა არის 4 მეტრა და 85 სანტიმეტრი. გარშემოწერილობა. შორი არის, მითუმეტე ამინდი ცხელს არ გვიწყობს, ამიტომ ვერ მივალთ. უნდა შევარჩიოთ კარგი ამინდი, მზიანი ამინდი, რომ მივიდეთ და ადგილზე ვნახოთ ის აუცილებლობები, რაც არის იქ.
რეინჯერები ხშირად ხვდებიან ადგილობრივებს, მათ კითხვებს პასუხობენ. თუ წლების წინ აქ ხეები იჩეხებოდა, დღეს მოსახლეობა რეინჯერების გვერდით დგას. უკვე ისი არიან გათავისებულები, რომ ყველანი ერთად ცდილობენ, რომ ისინი ჩვენ გვერდზე დადგნენ. საკმარისია, რომ გავაგებინოთ ერთ კაცს მაინც, რომ აგერ ვიღაცა ძალადობს და უნდა რომ რაღაცა გააფუჭოს, არა? მთლიანი ხეობა წამოვა ჩვენ დასაცავად. და ამ ჩვენი ნაკრძალის დასაცავად, იმიტომ რომ ეს ერთადერთი ადგილი არის, სადაც შეიძლება რომ ნადირი გამრავლდეს, თევზი გამრავლდეს და თუ ამასაც ხელყოფთ, არა, რა გამოვა. გიორგი აბრამიშვილი იმ დროს იხსენებს, როდესაც სრულიად მარტო ხეობა ჩაკეტა. თავდაპირველად ეს იყო 2003 წელი, როდესაც ის ილტოს აღკვეთილში ტყის დასაცავად დადგა. მაშინ მან 7000 ჰექტარი დაიცვა. ახლა თუ რეინჯერების სამუშაო პირობები უზრუნველყოფილია, მაშინ მან მთელი წელი ანაზღაურების, ყველა საჭირო ნივთის თუ აღჭურვილობის გარეშე ილტოს აღკვეთილი გადაარჩინა. დაახლოებით ერთი წელი მარტო ვიცავდი ილტოს აღკვეთილს. გავაკეთე პრიმიტიული ბინა, მწყემსური ბინა. სანამდისაც მეყოფოდა საგზალი საკვები, ვიყავი იმ დროს, შემდგომ მოვდიოდი სახლში, ვიღებდი საგზალს, მეორე დილით ისევ ბრუნდებოდი აღკვეთილში. რამ გადაწყვეტინა თუ აი ეს ხელფასის გარეშე ამ ხელს? რამ გადამაწყვეტინა და ვხედავდი ჩემს გარშემო რა ხდებოდა. ტყეს იყო ხალხი შესეული. პირველი გადარჩენის წყარო იყო ტყე ადამიანებისა და ყველა ცდილობდა რომ იქიდან რაღაცა სარგებელი მიეღო, რომ ოჯახი ერჩინათ. რა ექნათ, სხვა შემოსავალი მათ არ ჰქონდათ. ილტოს სათავეებამდის იყვნენ უკვე ასულები. ტყეს უკვე მეტი სახსარი აღარა ჰქონდა. ჩანაგდებოდა ტყე. და როგორ მკლავდებოდა? მარტო ვიყავი, მარა იქ უცხო არავინ არ იყო. ყველა მიცნობდა და ნათქვამიც არ ჰქონდათ, რომ გია რო არ იყოს. შევიპარებოდით კიდეც, ყველაფერს გავაკეთებდით, რაც გაუფუჭოთ, რაც გასაფუჭებელიღო, მაგრამ კაციშვილი არ შესულა, არავის არ უცდია იქ შესვლა და რამის გაფუჭება. ჩემ მუშაობის პერიოდში იყვნენ ადამიანები, ვინც მე მხარი ამიბეს და გვერდში დამიდგნენ. მაგრამ ვერ გაუძლეს ამ დატვირთვას და ბევრმა ისე გაანება თავი, რომ სამოდმყოფოს კარებზე მოხვდნენ. საქმის სიყვარულმა საერთაშორისო აღიარებამდეც მიიყვანა უფროსი რეინჯერი. გიორგი აბრამიშვილი მსოფლიოს 10 საუკეთესო რეინჯერ შორის მოხვდა. მის ნომინაციას გამარჯვების ტიტული IUCN-ისა და დაცული ტერიტორიების მსოფლიო კომისიის მიერ მიენიჭა. უკვე საერთაშორისო რეინჯერთა ჯილდოს მატარებელია და აგრძელებს საქართველოს უნიკალური ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვას.